revolution. And you know, my first women, Congolese women and children are the most vulnerable group also to the society of its development. That's not important. Who cares? Issues are so big and so huge that we cannot concentrate on those minor problems that are in fashion in the current world to talk about. But this is exactly where the problem is. How do we do this in practice, and what are the challenges? And equal rights and opportunities at the core, so really trying to make it. Gender-ul konferentzia aris romlis romelis per svadasva mimartulebas moitsavs da ert-erti aris sobtkhovebis segmentshi khalebis monatsileoba khalebis roli khalebis aktivoba fikrob rom zalyan bevri ram gvaqs satkmeli kartul sakhamtsipos rogorts შეერაღებულ ძალებში ქალების რაოდენობის თვალსაზრისით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ვართ ასევე იმ პროგრამებით, რომელსაც გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით თავდაც სამინისტრო ახორციელებს. ჩვენ რამოდენიმე ახალი ინიციატივა გვაქვს, რომელსაც დღეს აქ კონფერენციაზეც გავაჟღეროთ, მათ შორის ის, რომ მოგეხსენებათ კადეტების სკოლა არის ქუთაისში, რომელიც ამ წუთას ბიჭების სკოლა და ჩვენი ინიციატივა არის, რომ მომავალ წელს დავიწყოთ ახალი უკვე აღმოსავლეთ საქართველოში კადეტების სკოლის კეთება, რომელიც გოგონებისთვის და ბიჭებისთვის თანაბრად ხელმისაწვდომი იქნება. ვფიქრობ, რომ საგანმანათლებლო სივრცეში, რაც ქალბატონმა თამარ სანიკიძემ და მე დავიწყეთ ერთობლივი ინიციატივები, ასევე დაეხმარება ამ თანასწორობის უზრუნველყოფას, განცდების დონეზე გაჩენას, რაც მე უკვე გაცილებით უფრო მარტივს ხდის ყოველდღიურ ურთიერთობასა საქმიანობას.